მოგესალმებით. მოგესალმებით. დღეს ჩვენ დაგვიკისრა ისტორიული მისია. აი აქ ვინცა ვარ წარმოდგენილი, ვიცავთ ერის ღირსებას. ერის ღირსებას დოლარებისგან, ძალადობისგან, სიცრუისგან, ფასიფიცირებისგან. Da დამერწმუნეთ, რომ დღეს ორი მთავარი ღონისძიება ტარდება კავკასიაში. Ერთი არის ცრუ პრეზიდენტის ინაგურაცია და მეორეა ვართ ჩვენ აი აქ შეკრებული გულანთებული პატრიოტები და მამული წინა. დიდი შოთა ზეკთან ვართ ახლა, დიდი შოთა ზეკთან, რომელმაც ძანა ჭირსა შიგან გამაგრება ისე უნდა ვითქვით კირი. დიახ, რაც ჩვენ თავს ტრიალებს ჩვენი ქვეყნის თავზე, ეს არის ჭირი, ეს არის სახადი, ეს არის ჟამიანობა და ეს ყველაფერი ჩვენ უნდა მოიცილოთ ერთად და განვიკურნოთ. იმავდროულად მართალია, უფალი ბძანებს თუ ერთ ყმაზე ხელი შემოგატყეს, მეორე ყმაც მიუშვირეო, მაგრამ მესამე დრო შემოგატყავენ, აღარ ამბობს, რომ კიდე მიუშვირეო. რამდენჯერ გააყალბეს, რამდენჯერ დაგვასხეს თავს ლაფი ამ სიტყვის პირაპირი გაგებით, რამდენჯერ გადაგვახიეს თავზე ჩვენი ნება, ჩვენი სურვილი, ჩვენი ბიულეტინები, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ და აღარ იკმარეს, ეხლა უკვე ერთობლივად სააკაშვილმა და ივანიშვილმა შვეს კოჰაბიტირებული პროდუქტი ხელის ბიჭის სახით, რომელიც დღეს ფიცდებს იქა და გონია, რომ საქართველოს პრეზიდენტია. ერთი მე ვარ იაპონიის იმპერატორი, მეორე გარი საქართველოს პრეზიდენტი. შემოგვიერთდით ხალხო, სანამდვილეოდ, რომ მე საერთოდ გვიან იქნება გაყიდვას და ყიდვას და ხარკვას. დააკაკუნო და გაგეღება, რომ დაგსულ ბიბლიიდან. დავაკაკუნებ და გაგვიღება.